რატომ არ სურს ოპოზიციას, რომ საქართველოში 7 მილიარდიანი ინვესტიცია შემოვიდეს? არასწორად აზროვნებენ და იმიტომ მე ვთვლი, რომ ეს ქვეყნის ღალატის ტოლფასია ეს აქციელი. ქვეყნისთვის სასიცოცხლო აუცილებელია ინვესტიცია ყოველთვის. სამწუხაროდ ბევრი ადამიანი ვერ აზროვნებს სწორად და მე ვგმობ მათ აქციელს. იმიტომ რომ ადამიანი არაადეკვატური უნდა იყოს, რომ ვერ ხედავდეს ქვეყნისთვის სასარგებლო და აუცილებელ ქმედებებს. მოხარული ვარ, რომ ყველაფერი ლაგდება ჩვენს ქვეყანაში და მოხარული ვარ იმითი, რომ ინვესტიციები შემოდის და ბევრი ადამიანის ცხოვრება გაუმჯობესდება. ეს ინვესტიცია და მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი ინვესტიცია და ეს არის ოპოზიციის მიერ შეთხსრული რაღაც, რომ უბრალოდ ხალხი დააბნიონ და შეიყვანონ შეცდომაში. ერთი მაგალითიც კი საკმარისია ამისთვის, ასე იყო ადრეც დავუშვათ, აგერ ხუალინგი 8 შენდა და შენდებოდა უფრო სწორად, იძახდე რომ აი ჩინელები შემოყავთ, აქეთ იქით აბა მიგძანდით, ნახეთ ხუალინგში თუ ერთი ჩინელი მაინც არის. ეს ძალიან კარგი ინვესტიცია და ჩვენ ქვეყანას წაადგება ძალიან. რა ვიცი, ოპოზიცია ყველაფერზე რაღაცა უცნაურად იქცევა, ყველაფერზე უარყოფითი დამოკიდებულება, არაფერი არ მოწონდა. მე მგონი ყველაფერი პირიქით ხდება. მე მგონი თვითონაც არ იციან, რატომ ეწინააღმდეგებიან. ისე თქვენი აზრით? უაზრობა არის, რასაც ეწინააღმდეგებიან. ანუ მაგათ ყველაფერზე უარყოფითი დამოკიდებულება აქვს. თქვენი აზრით, აი ესეთი ინვესტიციები საქართველოს ეკონომიკისთვის ხო მომგებიანია? გააძლიერებს, რა თქმა უნდა. ეკონომიურადაც და საერთოდ ფინანსურადაც. სამუშაო ადგილები გაჩნდება, ხალხი იმუშავებს და საქმდებიან. თქვენი აზრით ოპოზიცია რატომ ეწინააღმდეგება საქართველოში 7 მილიარდიან ინვესტიციას? საერთოდ ოპოზიცია მე არ ამწამს მიმაჩნია რომ მომაგრდეს, მოვიდეს მთავრობაში და გამდიდრდეს. საერთოდ ესეთი ინვესტიციები თქვენი აზრით ქვეყნის ეკონომიკას როგორ წააგებს? ეხლა მე არტისტი ვარ, ეკონომიკის არაფერი გამეგება, მაგრამ ეკონომიკა უნდა განვითარდეს, ჩვენ ეს დავიმსახურდა, ჩვენ ისეთი ინტელექტუალიზმით გავიტანთ თავს, მე ესე მგონია, ტურიზმით ჩვენ გავიტანთ თავს. ინვესტიციები ამისთვის ხომ საჭიროა? საჭიროა, ხო. მთავრობას მივცეთ საშუალება, შვილო. მე აი სასტიკი წინააღმდეგი ვარ, საქმე არაფერი არ აქვს. წიგნი აიღონ იკითხონ, რომ გამოდიან, დაიმარჯვა, დაანებონ თავია რა, გაანებონ ეხლა თავი. ოპოზიცია, კი, გასაგებია, ოპოზიცია არ არის აგრესიული, არ უნდა იყოს ოპოზიცია, ტვინით უმუშაობს, ხალხიც დაინახავს ამას და ხალხს დაანებონ, ამიტომ ხალხი რასაც აარჩევს, იმას უნდა დაუდგეს ოპოზიციას. ოპოზიცია ყველაფერს უარყოფს, რაც კი გინდა მოხდეს, ყველაფერზე უარზია. მე მაგაზრისა ვარ. აი უაზროდ მსჯელობენ, როგორ შეიძლება სოფლიოში არც ერთ ქვეყანაში არ არის ინვესტიცია არ უნდოდა, მარტო საქართველოს ოპოზიციას არ უნდა. რატო ვერ ვიგებ? ეგ ალბათ იმათ უნდა კითხოთ, რა უნდათ არ ვიცი. ებძვიან, მაგათ ეხა განსხვავებული ისა აქვს, ყველაფერს ებძვიან. ისა ესეთი პროექტები თქვენი აზრით საქართველოს ეკონომიკისთვის უფრო ხელშეუხებელი? აუცილებელია და ნამდვილად საჭიროა და ყველა ქვეყანამ მაგითი დააღწია კრიზისი. უბრალოდ ელემენტარულია და მაგრამ ყველა განვითარებული ქვეყანა ესპანეთმა რომელიც ომის შემდეგ საერთოდ დანგრეული იყო ზუსტად მაგ ინვესტიციებით და მაგ იმებით გაიხადა და ერთ-ერთი რა ვიცი ახლა წამყვანი თუ არა ერთ-ერთი ყველაზე კარგი ეკონომიურად ძლიერი ქვეყანაა. ოპოზიცია რატო ეწინააღმდეგება საქართველოში 7 მილიარდიან ინვესტიციას? მეტი საქმე არ აქვს. აბა თუ ინვესტიცია არ იქნება, საქართველო არ განვითარდება და ვერ განვითარდება ალბათ. უნდა შემოვიდეს ინვესტიციები და უნდა აშენდეს. იცით რა ხელისუფლებამ ძალიან კარგად იცის როგორი ინვესტიცია გააკეთოს. თქვენი აზრით ესეთი ინვესტიციები ეკონომიკურად როგორ გააძლიერებს? გააძლიერებს რა თქმა უნდა, ინვესტიცია გააძლიერებს ყოველთვის. ინვესტიციები უნდა შემოვიდეს, რაც შეიძლება მეტი, მაგრამ ისე რომ ქვეყანას არგოს ამან. ურე თუ ფული შემოდის, ეს არის კარგი შვილი. ჩემი ფულია, თქვენი ფულია, პირობითად. არ აქვს შვილო მაგას. ეს არის კარგი შვილი. ვიღაცა ხო იმუშავებს განაშვილი. შენ პირადად მე ან ვიღაცა. მე ზუდია? კარგია ძალიან. რა ვიცი, მე ასე მესმის შვილო და. ოპოზიცია რატო ეწინააღმდეგება 7 მილიარდიან ინვესტიციას საქართველოში? რა ვიცი, რატო ეწინააღმდეგება? სიცილულეს აკეთებენ. ვითომ არაბერა ის შემოვა დატოვებს საწავა ისო. თქვენი აზრით ესეთი ინვესტიციები საქართველოს ეკონომიკისთვის საჭირო, უფრო მეტიც არ საჭირო. даже მეტი. მადლობა. ოპოზიციას ნოუსმენთ საერთოდ, მაგრამ